სერბეთის პარლამენტი უახლოეს მომავალში საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობის აღიარების საკითხს განიხილავს. ამის შესახებ განცხადება რადიო ეხო მოსკვისთვის მიცემულ ინტერვიუში სერბეთის პრეზიდენტმა ტიმოსლავ ნიკოლიჩმა გააკეთა თბილისში, აცხადებ რომ ბელგრადი შანტაჟზე მიდის. Serbetis parlamentis mier Abkhazetisa da egrezodebuli Samkhret Osetis damouqideblobis aghiarebis sakitkhis ganxilvis shesakheb ganxadeba Tomislav Nikolichma Echo Moskvistan intervyushi gaaketa. ჩვენ პარლამენტში ამ საკითხს განვიხილავთ, ამით კოსოვოში ჩვენს ინტერესებს არ ვემუქრებით. აქ პრინციპულად ძალიან დიდი სტატუსობრივი განსხვავებები არსებობს. თუ თქვენ პატივს ცემთ საერთაშორისო სამართალს, მაშინ გასაგებია რომ აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი შეიძლება იყვნენ დამოუკიდებლები, ხოლო კოსოვო და მეტოხია არა. სერბეთის პრეზიდენტის მიერ გაკეთებულ განცხადებებს უკვე გამოეხმა ურნენ თბილისშიც. საპარლამენტო უმრავლესობაში აცხადებენ, რომ ამ განცხადებებს სათანადო რეაგირება აუცილებლად მოყვება. აბხაზეთი და ეგრეთ სამხრეთ ოსეთი არის საქართველოს გარკვეული ნაწილი და ეს მიხედვით ოკუპირებულია რუსეთის მიერ. შესაბამისად, რუსეთი ცდილობს ამ ოკუპაციის ლეგიტიმაციას და ახორციელებს ეწოლას სხვადასხვა ქვეყნებზე. რაც შეეხება ამ კონკრეტულ შემთხვევას, თუ ეს სიმართლე შეეფერება ამ ადამიანის გამონათქვამამდე, სერბეთის ლიდერის გამონათქვამამდე საგარეო უცხება სათანადო რეაგირებას მოახდენს ამ ფაქტზე. სერბეთის პარლამენტის მიერ აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობის აღიარების საკითხის განხილვას, როგორც მოსალოდნელს ისე აფასებენ ქართველი ექსპერტები. ეს არის შანტაჟის ერთ-ერთი ფორმა, პარლამენტი სერბეთის აუცილებლად დაიწყებს ამ საკითხის განხილვას, მაგრამ არ არის გამორიცხული, რომ საკითხის განხილვა გაიჭიროს. სამხრეთ ოსეთის და აფხაზეთის ცნობის შემთხვევაში ძალიან სერიოზული პრობლემები შეექმნება სერბეთს. ამიტომ ისინი ამაზე არ ამგონია რომ წავიდნენ, მაგრამ მაქსიმალურად გაჭიმავენ პროცესს. ძალიან არასასიამოვნო ფაქტია, თუმცა მოსალოდნელი იყო, მას შემდეგ რაც სერბეთში გამარჯვა ნაციონალისტურმა პარტიამ აშკარა და პრორუსულმა ამავე დროს აშკარა ჩანდა რომ აფხაზეთის თემა ამოთვით ფორმით რაღაც ამოტივტივდებოდა. უნებრივია, სერბეთს თავის პრობლემები აქვს კოსოვოში და აღიარების პრობლემა, როგორც საქართველოს აღიარების პრობლემა აქვს, ანუ ევროკავშირი აღიარებს მას გაკოუცილად და მას არ უნდა აწყობდეს წესით ხელი შეუწყოს სხვა სახელმწიფოს არაღიარებულ ტერიტორიას აღიარებს აფხაზეთისას, მაგრამ ნებურ სპეკულაციას ეკნება ადგილი. თუ სკუპშინა საკითხის განხილვა დაიწყო პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების შემთხვევაში, სერბეთი გახდება მერვე ქვეყანა, რომელმაც საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების დამოუკიდებლობა აღიარა.